მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, მედია კავშირი ობიექტივის გადაცემა CV პასენ თუ გინდა მშვიდობა, თუ ეძებ მშვიდობა. დღეს ჩვენი გადაცემა მიეძღვნება სამხედრო საზღვაო ძალებს. თქვენ იცით, რომ ერთი კვირის წინ სამხედრო საზღვაო ძალების დღე იყო, რატომღაც დაავიწყდა ჩვენი არა მარტო ის ოფიცრები და ის პირადი შემადგენლობა, რომელსაც კიდევ შეუძლია სამსახური და კიდევ მსახურობს შეიარაღებულ ძალებში, განსაკუთრებით ვეტერანები, დაწყებული აფხაზეთის ომიდან და ის, ვინც შექმნა სამხედრო საზღვაო ძალები, ბათუმის აკადემიის სამხედრო ფაკულტეტი, სამხედრო საზღვაო ფაკულტეტი, ის ადამიანები, რომელსაც შტაბი ჩამოაყალიბა, ის, რომელიც ბაზა ჩამოაყალიბა ფოჩი, სამხედრო საზღვაო ბაზა, ის გემები 37 გემი იყო, აქედან 17 გემი, რომელიც საბრძოლო ხასიათს ატარებდა და სხვადასხვა კიდევ და რამდენი კეთდებოდა. ამიტომ ბევრი ვარ ვილაპარაკოთ, ჩვენ კარგად გვაქვს მომზადებული ეს გადაცემა, დღეს ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას დღეს თბილისის სტუდიაში აქ პირველი რანგის კაპიტანი, სამხედრო საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი ბატონი ლევან ბაქრაძე. ჩაგვერთვება გადაცემაში იქნება კიდევ ერთი სამხედრო საზღვაო ძალების სარდალი, რომელიც დღეს ამერიკაში არის. ეს არის გოჩა ვეტრიაკოვი, პირველი რანგის კაპიტანი, ბატონ მიშა ბაჯელიძეს უსწრდით, მაგრამ რატომღაც არ ვიცი, ალბათ თუ გამოვა დაუკავშირებით. სოფელში არის გასული და ძალიან ბევრია, ხაი ზუსტად განათლებასთან დაკავშირებით ძალიან გვინდოდა მისი აზრი, თუმცა ჩვენ კი ვიცით, მაგრამ საზოგადოებას აინტერესებდა ბატონი პირველი რანგის კაპიტნის მიხეილ ბაჯელიძის აზრი. დღეს მთლიანად ჩვენ დროს დაუთმობთ სამხედრო საზღვაო ძალებს და მინდა წარმოგიდგინოთ დღეს ჩვენი სტუმარი, სტუმარი როგორ, რაც ყოველთვის რაც გვასახება, ბატონი ლევანი ჩვენთან არის სტუდიაში, კარგად მომზადებული მოდის, როგორც შეეფერება ეს პირველი რანგის კაპიტანი, მეზღვაურებს საერთოდ, შტაბის კულტურა უმაღლეს დონეზე ყოველთვის არტილერისტებს და მეზღვაურებს, იმიტომ რომ ეს ყოველთვის სიზუსტესთან არის, მათემატიკურ სიზუსტესთან დაკავშირებული და იქ თუ ისე არ გააკეთა, შესწავლება შეიძლება სასიკვდილო ხასიათიც მიიღოს. ამიტომ ბატონ ლევან, პირდაპირ დავიწყოთ, იმიტომ ბევრი გვექნება დღეს, ალბათ სტუმრები იქნება სტუდიაში შემოვლენ ზარებით, ყველას უნდა გავცეთ პასუხი, მაგრამ თქვენ იცით, რომ სტოლტენბერგი რო იყო ჩამოსული საქართველოში, სწავლებებზე, ნატოს სწავლებები იყო, ძალიან ისეთი მასშტაბური სწავლებები, სხვათა შორის. თემა არ იყო არავითარ შემთხვევაში საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებული, რაღაც ისეთი იყო სამშვიდობო ოპერაციები, რაღაც კრიზისების მართვა და ასე შემდეგ, მაგრამ აუცილებელი, ძალიან კარგი ის იყო. და იან სტოლტენბერგმა ასეთი აზრი გამოთქვა, რომ საქართველოს აუცილებლად უნდა ყავდეს სამხედრო საზღვაო ძალები და სამხედრო ავიაცია. შემდეგ იყო პარლამენტში მიწვეული, ყველა მინისტრები იყო და მათ შორის თავდაცვის მინისტრის ლევანის რორიაც იყო, გააკეთა მოხსენება, ძალიან გამიკვირდა მე, რატომ ეს მოხსენება გამოვიდა სადღეგრძელოსადაც, რომ ყველაფერი კარგად არის და პარლამენტს კარგი ახლა მინისტრმა მოხსენება და კითხვები მაინც დაესვათ, მისით ის კითხვები, რომლებიც საჭირო იყო ძალის მშვენებლობისას. არავის მარტო ერთი ყოვალადმა გამოვიდა და თქვა, რომ აუცილებლად არის მისაღები კანონი, რომ შეიარაღებულ ძალებს დაუბრუნდეს ჯარების სახეობა, სამხედრო საზღვაო ძალები და სამხედრო ავიაცია. მარტო ყოვალადზე მეტი არავის. ესე იგი, ეს რაც ეხება ჯარების გაძლიერებას. ახლა ის, რომ მე ხოჯერსმა გენერალ-ლეიტენანტმა მაკეინის ფონდთან ერთად იყო ჩამოსული და თქვა, რომ ჯაველინებს თქვენ შეიძენთ ჯაველინებს 405 წელს $80,000, 75 მილიონი დოლარის ფასად და რუსეთსო ყველა სატანკო ნაწილები რუსეთს გავაჭრეს, მოუნელებელ ლუკმად გავეჭხირებითო რუსეთსო. რუსეთს ომზეც საფნა რა ქვია გავიკეთა ესე მიდრეკილება რომ ჩვენ და ვიომოთ აუცილებლად და თუ ამისთვის არის რომ ჩვენ განკუთვნილი ყავთ ესეთ მოუნელებელ ლუკმად რუსებისთვის ჩვენი რეგიონი და ჩვენი შეიარაღებული ძალები მართლაც მაშინ ძალიან საწყენია იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ჩვენი შეიარაღებული ძალები უპირველეს ყოვლისას იყოს შექმნილი ჩვენ ტერიტორიალური მთლიანობის დასაცავად, ჩვენი ტერიტორიის დასაცავად. მაგრამ არც ახალი კონსტიტუცია, რომელიც მიღებულია, არც ის რომ გააუქმეს სამხედრო საზღვაო ძალები, არც ის რომ გააუქმეს 2 წელია უკვე გააუქმეს სამხედრო ავიაცია,
საჰაერო ძალები დარტოვეს მხოლოდ ლეთფრენების დონეზე, შუალფრენების დონეზე. თქვენ სამხედრო საზღვაო ფლოტში ავიაციაც, რომელიც თქვენ M14-ები ყავდათ 16, თქვენ კარგად იღე მე პირადად თქვენი ის მახსოვს, როგორ გეგმავდით თქვენ მათ გამოყენებას სააკუსტიკურ დაზვერვაში, როდესაც რომ გემები და რაღაცა შემოხდება და აი ასე დღეს არაფერი არ გვაქვს. ზღვის დაცვა ჩვენ არ შეგვიძლია, სანაპირო დაცვა ასეთი არ არსებობს, ეს უნდა გავიდეს ჩვენი დასავლეთის მიმართულების ნაწილები საზღვარზე, ამბობს ზღვის დაცვის ხაზზე უნდა გავიდეს და არ არის რომ სპეციალურად მომზადებულმა დაიცვან ისინი, იმიტომ რომ ზღვის სროლა საბრძოლო ამოცანის შესრულება სულ სხვა რაღაც არის, მე როგორც არტილერიაში ვამბობ, მე კარგად ვიცი რაც არის. ამიტომ ის საარტილერიო ბრიგადა და ეს მოწმობლები ვერ ისინი მხოლოდ შევიდათ აი ნაპირზე გააჩაღონ ბრძოლა და არა ის რომ სიღრმეში ეს ბრძოლა ისინი ჩაატარონ სასაცილო მომზადება და საარტილერიო თუ ავიაციო დარტყმები რაც შეიძლება იგაკეთეს. ამიტომ პრობლემები ძალიან ბევრი და მინდა რომ შეეხოთ განათლებიდან დაწყებულ აი სტოლტენბერგ ჩვენ ხო უჯერებთ ყველას რომ რაც გვინდა ჩვენ. აი ეს სწავლება რომელიც ახლა ჩატარდა ზღვის აკვატორიაში, აი საქართველოს აქტიური მონაწილეობა მიიღო და რა მონაწილეობა მიიღო და რა ძალებით იყო ეს წარმოქმნილი და საერთოდ ვის ინტერესებში იყო ეს ძალები, იმიტომ რომ იქ იყო ეს ღია ხასიათი ჰქონდა რუსეთის საწინააღმდეგოდ, რა ჩვენ რა რუსეთის საწინააღმდეგოდ მოქმედებდით იქ. იმიტომ რომ ის ლეგენდა რაც იყო, ეს იყო ასეთ რუსებმაც იგივე ჩაატარეს იმ დღეს როცა იმათმა დაამთავრეს, ხო? ორჯერ მეტი ძალები, ორჯერ მეტი პირადი შემადგენლობა, ორჯერ მეტი ავიაცია და ის ბრძოლები, რომელსაც ესე იგი ელოდნენ რომ ნატო ჩაატარებდა ღირიმის იმაზე, რუსებმა იგივე ჩაატარეს, გააკეთეს, როგორ გაუმგლავდებოდნენ მაგათ. ზუსტად ის სამიზნეები რაც ჰქონდათ, აი ეს ჰქონდათ აღებული. გაამრავლებდნენ ათზე, აი ზუსტად კოეფიციენტების არ აქვს მნიშვნელობა. ბატონო, არ მინდა გაგაჩეროთ, შემდეგ ჩართვაში იქნება ჩვენთან გოჩა ვეტრიაკოვი, ის ალბათ გამოვა ალბათ 20-30 წუთში და მანამდე მინდა რომ აი თქვენ დაგითმოთ ეს დრო. დავიწყოთ თავიდან, in AO, კვერცხიდან დავიწყოთ, თავარი საკითხიდან. ნუ ეხლა ახალ კვერცხიდან დავიწყოთ, პირველ რიგში მე მოგთხოვთ რომ ჩავგვირთოთ პირველი ბლოკი და პირველივე სლაიდი. ჩართოთ პირველი სლაიდი. ხო, საქმე იმაშია, ბატონო გურამ, რომ აი დღესდღეობით ჩვენ რო დავიწყოთ ლაპარაკი, მე მინდა მივმართო პირდაპირ საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, ოცნების თქვათ ლიდერს ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მე მაგ ესეთი თხოვნა. მე ვიტყვი პირდაპირ, რომ როცა მოვიდა ოცნება სათავეში, სახელმწიფოს სათავეში. ჩვენ ყველა სამხედროს ქონდა ძალიან შეიძლება გადაჭარბებული მოლოდინი, რომ ბევრი რამ შეიცვლება. და პირველ რიგში შეიცვლება ჯარის მიმართ ეს მიდგომა. რომ პირველ რიგში წამყვან თანამდებობებზე დაინიშნებიან სპეციალისტები იმ დარგების რომელიც დარგი ანუ артиллеристი ხომძღვანელს артиллериას საერთო საჯარისო სპეციალისტი მექანიზირებულ ბრიგადას და გენერალურ შტაბს და ესე შემდეგ და საზღვაო ძალებს ავიაციას მაგალითად ძალიან სამწუხაროა რა გამოვიდა თავდაცვის მინისტრი და ზუსტად მისი გამოსვლა მე დაუშვათ შოკში დამტოვა ადამიანთა გამოვიდა ბატონი კობაკობალაძე, მადლობელი ვარ მისი, რომელსაც გაახსენდა, რომ საქართველოს უნდა ყავდეს საზღვაო ძალები, საქართველოს უნდა ყავდეს საბრძოლო ავიაცია, ნუ გასაგებია ადამიანმა დაამთავრა გენერალური შტაბის აკადემია და იცის რა ურთიერთქმედებაში უნდა იყოს ძალები. როგორც მოვიხდი თავდაცვის მინისტრი, ასე არ არის საერთოდ რა არის ურთიერთქმედება ძალების და ვის რა ამოცანები აკისრია. აი ახლა იყო ბატონი იზორია შეხვდა ადმირალს და მაგას ამ შეხვედრას ესწრებოდნენ საზღვაო ძალების წარმომადგენლები. შინაგან საქმეთა სამინისტროს. ჩემთვის გაუგებარია საერთოდ ეს ხალხი იმ შეხვედრაზე რას აკეთებდა. თუ მაგათ უნდა წარმოედგინათ, რომ საქართველოს ყავს საზღვაო ძალები
და სასაზღვრო ძალები შეასრულებს იმ ამოცანებს, რომელიც აკისრია საზღვაო ძალებს. ნუ ეს არის ძალიან შორს იმ პრობლემისგან, რომელიც დღეს გაგვაჩნია. პირველ რიგში ჩვენ დავიწყებთ იქიდან, რომ საქართველოს გააჩნია 4 დიდი პორტი, ეს არის ბათუმი, ეს არის სუფსა, ეს არის ანაკლია და ხობი. დღევანდელად არსებული პორტები, რომელიც არანაირად არ იცავს არავინ. მარტივად რომ ვთქვათ, საქართველოს სასაზღვრო სიგრძე ზღვის არის 420 კილომეტრი. საზღვაო საზღვარი 310 კილომეტრი. პრობლემა იმაშია, რომ ადამიანები ვერ გებულობენ, რომ საზღვარი და სანაპირო სიგრძე ერთი და იგივე არ არის, მაგათ გონიათ რატომღაც რომ აი უშუალოდ საზღვარი გადის სანაპიროზე. არადა 12 მილში და იქ საზღვარი თუ შეიძლება ჩავთოთ აი რუკები სადაც არის. ნუ გავაგზავნოთ სახლა. ხო და ზუსტად აი ეს სიგრძეები არის 310 კილომეტრი უმოკლესი მანძილები. აი ზუსტად ხო და ჩვენ რომ ვილაპარაკოთ აფხაზეთიდან რომ შემოვიდეს ორი სადივერსიო ჯგუფი ან ორი ნებისმიერი კარგად შეერაღებული საპატრულო ხომალდი, რომელსაც აფხაზებს გააჩნიათ ჯავშანхан, მათი გამჩერებელი არავინ არ არის. არც ერთ სასაზღვრო ხომალდს არ შეუძლია გაუწიოს წინააღმდეგობა დღეს არსებული აფხაზური საზღვაო ძალებს. მით უმეტეს რომ იციან რომ ხარ არაფერი. მით უმეტეს რომ იციან ეს პირველი. მეორე სამი კარგად მომზადებული სადივერსიო ჯგუფი, რომელიც შევა ნებისმიერ პორტში ააფეთქებს და გავა ესე რომ ვერავინ ვერ აღმოაჩენს. ანუ ის ანტიტერორისტული ჯგუფი, რომელიც ჩვენ თავის დროზე ყავდა საზღვაო ძალებში, გაანადგურეს, არადა ერთ-ერთი ყველაზე კარგად მომზადებული საქართველოში ქვედანაყოფი იყო. სპეციალისტები გააგდეს სამსახურიდან, იგივე სამუშია მაგალითად, ზურა სამუშია. უნიკალური სპეციალისტი იყო, უნიკალურ სპეციალისტებს ამზადებდა. ბიჭები გააგდეს დატოვის სამსახურის გარეშე, ვინ წლოვანება, ვინ აი აქ არის ზუსტად თქვენ რო ამბობთ და აი ახლა ჩვენ ამუკას თუ უყურებთ კარგად. აი გეოლოტი ეს არის ის რაიონი, რომელსაც საქართველო აგებს პასუხს აფხაზეთის ჩათვლით. აი ახლა ჩვენ თუ გავიხსენებთ, რომ აფხაზეთის ტერიტორია მთლიანად არის 8900 კვადრატული კილომეტრი, თუ აი ამ მათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე აფხაზეთი დაეტევა სამჯერ. რასაკვირველია, ამხელა ტერიტორია დღეს არის უკონტროლო. ანუ მაგას კი აკონტროლებენ რუსები, მესაზღვრეები მათი, მაგრამ მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ რომ სულ ყირივართ, რომ აი რუსები აკონტროლებენ და ესე შემდეგ და ოკუპაციასაც. ჩვენ რატო არ ვლაპარაკოთ იმაზე, რომ თურქული ხომალდები, როდესაც უნდა შედიან სოხუმში, გააქვთ საუკეთესო ხის მასალა, გააქვთ საუკეთესო თევზი, საუკეთესო მანდარინი. ყველაფერი ეს მიაქვთ ხილი, რასაკვირველია, ყველაფერი ეს მიაქვთ თურქეთში გასაყიდად. ის ქვანახშირი. ხო, მონაწილეობს მაგაში თურქი ბიზნესმენები, რუსი ბიზნესმენები, აფხაზი ბიზნესმენები. რა შეაქვთ აფხაზეთში? სიგარეტი, კონტრაბანდული რასაკვირველია, კოკა-კოლა. ის რაც არანაირ ღირებულებას არ ჩვენთვის, არც აფხაზეთისთვის არ წარმოადგენს. ხო? არც განვითარებას აძლევს ამ კუთხეს, საქართველოს კუთხეს. მიშვებულია, ვისაც დღეს ან შედით უბრალოდ ინტერნეტში და ნახეთ, რას აგავს სოხუმი. რას აგავს გაგრა. ეს ხო მიტოვებული სომხებმა შეისყიდეს. ხო, მიგდებული ისე შემდეგ საქართველოს აფხაზები ხვდებიან მაგას ნელ-ნელა. პრობლემა იმაშია, რომ დღეს თვითონაც იციან, რომ დარჩნენ ისეთ
რუსების საპირისპიროდ კი არ დაჩნენ, სასუნთქეთის დიასპორის საპირისპიროდ დარჩნენ. და დღეს უკვე კი და დღეს უკვე სომეხი დიასპორა ითხოვს ავტონომიასაც, მეორე სახელმწიფო ენასაც. ვინ არის მაგაში დამნაშავე? მარტო აფხაზები, ჩვენ არა ვარ დამნაშავეები? ვართ რასაკვირველია. ამის გამოსასწორებლად არ გვინდა მიგრანიანი და კურგინიანი გამოდიან რუსეთში რასაკვირველია და ამბობენ რომ აფხაზეთია თალკე სამეფო იყო ყოველთვისო. ნუ ეს არის ისტორიის გაყალბება. კი, მაგრამ აქ იცით რა არის ბატონო გურამ, აქ როცა ჩვენ ვიხებით ისტორიაში ჩვენ გვავიწყდება, აი რუსეთი არიან ოკუპანტები. მე მინდა შევიკითხო ჩვენ საზოგადოებას. სად არის ჩვენი ტაუკლარჯეთი? სად არის ჩვენი ალავერდი? სად არის ბორჩალო, მაზრა, რომელიც 1931 წელს გადაეცა აზერბაიჯანს? ამაზე რატო არავინ არ ლაპარაკობს? ეხლა, ნუ 20% დაკარგულია. არა, რატო პატრიოტ ალიანსი ზუსტად მაგალითია. გასაგებია, მე ეს უსმენ. მე ეხლა არა ვარ არც პარტიის წევრი, ხო, არც ამ პარტიის წევრი. მე ერთ-ერთი მოძრაობის წევრი ვარ, ეს არის ვეტერანთა მოძრაობა. და ჩვენ ხშირად მაგაზე ვლაპარაკობთ და მე როცა ვლაპარაკობ, ბიჭებო, კი გასაგებია რომ ჩვენ დავკარგეთ ტერიტორიის 20%. თქვენ გინახიათ რამდენი ზღვა დავკარგეთ? 30,000 კვადრატული კილომეტრი მაგაზე არზე ვინმე იქ გაზია, იქ არის ნავთობი, იქ არის თევზის რეწვა, რომელიც დღეს აკეთებს ყველა საქართველოს გარდა. იქ არის ყველაფერი. ეს რასაკვირველია, ის არის უმდიდრესი ნაწილი. ზუთხი, რომელიც ბინადრობს, შავი ზღვის ზუთხი, რომელიც ბინადრობს ალანკლიაში, რომელიც ბინადრობს კელასურის სათავეებში, შესართავში, რომელიც ბინადრობს კოდორის შესართავში. ამაზე დღეს ყველას დაავსტრა. ვინ რეწავს მაგას დღეს? რუსეთი. მაგრამ ჩვენ რო ვლაპარაკობთ მაგას, მოდით ვნახოთ სამხრეთ საზღვარზე რა ხდება. რატომ ყველას ავიწყდება, რომ თუ რა უნდა გავაკეთოთ, ბატონო? ერთ-ერთი გამოსავალი ის რომ ერთ-ერთი გამოსავალი და მე ზუსტად ამაზე ვლაპარაკობ, რომ 5 წელი ვლაპარაკობთ, 5 წელი არაფერი არ შეიცვალა. მე მინდა მივმართო საქართველოს პრეზიდენტს, კიდევ ერთხელ პრემიერ-მინისტრს, შეხვდეს ჩვენი ინსტიტუტის მთავრობას, ჩვენი ინსტიტუტის წარმომადგენლობას. სადაც არის დამუშავებული სამხედრო სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც კონტროლობს ბატონი დაბა, მაგრამ არავინ არაფერს არ გვეკითხება. ხო, ვამბობთ, ყოველთვის თავაზობთ, უკვე 5 წელია ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც ვთხოვთ, აი მოვისმინეთ მაინც, სამხედროები ვარ, ჩვენ ერთი თაობის ხალხი ვარ და ისე არ გავაკეთოთ, რომ ჩვენი თაობა გავიდეს და რაც გავაფუჭეთ, ის მერე ჩვენი შვილების შესაქმნელი გასაკეთებელი. მე მინდა აი მოდი ახლა სანამ მე ვასაუბრები, მოდი ხაზე არის ბატონი გოჩა ვეტრიაკოვი, პირველი რანგის კაპიტანი ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ისიც ალბათ ასე გულის ტკივილით აი იქიდან ყოველთვის ჩვენ გადაცემებში ის გვერდება და ბატონო გოჩა ხაზზე ხართ გისმენთ. სალამოშიდობისა ბატონო გენერალ მოგესალმები ლევან. გამარჯობა გოჩა. ესე იგი მე ხლა უსმენ თქვენ საუბარს აქ უსმენდი. არსებული ტერიტორიის ფარგლებში, რომელიც არის აღიარებული საქართველოს საერთაშორისო საზოგადოების მიერ, სამწუხაროების ტერიტორიები ახლა ბატონი ლევანი ბრძანებს არ შედის, ის ეკუთვნის უკვე სხვა სახელმწიფოებს. მაგიტომაც ეს უკვე ისტორიული რეალობაა, რომელიც ჩვენ უნდა თვალი გავუსწოროთ. მეორე საკითხია კულტურული ექსპანსია და ამ ისტორიული მემკვიდრეობის ამ ძეგლების დაცვის და აღდგენის საკითხი. ეს უკვე სხვა კატეგორიას განეკუთვნება და ჩვენ ამაში ალბათ ვერასოდეს უკვე უახლოეს ალბათ 50 წელიწადში ნამდვილად ვერ შევართ კონფრონტაციაში ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. გინდა ტაუკლარჯეთი, გინდა აზერბაიჯანის მიმართულებით, თუნდაც იგივე რუსეთის მიმართულებით. ჩვენ ახლა თავარი ამოცანა არის რომ განსაზღვროთ ჩვენ თვითონ რა გვინდა, როგორ გვინდა, რით უნდა მივახციოთ ამას და რა საკითხებია პირველადი გადასაწყვეტი, რა საკითხებია
მეორედი გადასაწყვეტი მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში. ყველანი აი მაშინ წინა ჩართვაზეც ჩვენ საუბრობდით, რომ საქართველოს 20% კი არა, 40%-ზე მეტიც არის ოკუპირებული. კი. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რეალობაში კიდევ რა ცვლილებები მოხდა ჩრდილოეთის საზღვარზე, რომელიც ჩვენი სასაზღვრო სამსახური ჯერჯერობით არ აცხადებს. ჩრდილოეთის საზღვარზე მართლობაში რა გადაადგილებები მოხდა ომაზოს მიმართულებით, იგივე ყაზბეგის მიმართულებით, იგივე თუნდაც იგივე სვანეთის მიმართულებით. As ჩვენ ყოველთვის ვუდგებით საკითხს ძალიან აი ესე თქვათ რბილად. ეს არის საკითხი საზღვარსაც ეხება, ეს არის ძალიან კაცრად უნდა იყოს შესწავლილი, განსაზღვრული და ჩატარდეს დემილიტარიზაცია და დემარკაციის საკითხები ამ მიმართულებებით. რაც შეეხება ზღვას, ზღვა ისე არის განისაზღვრება, როგორც ეს არის სახმელეთო საზღვარებს განისაზღვრება. საზღვარი არ არსებობს, არსებობს ტერიტორიული წყლები, არსებობს მიმდებარე ზონა, არსებობს ეკონომიკური ზონა, რომელიც განსაზღვრულია საერთაშორისო საზღვაო კონვენციით და ჩვენივე საზღვაო სისტემის შესახებ კანონით. და ჩვენ ამით უნდა ვისარგებლოთ. ეს განასხვავებს საზღვარს სახმელეთო საზღვრისგან. ისე რომ აი სადღაც ზოლია გავლებული ზღვაში ეს არ არსებობს. აქ ლაპარაკია თუ რა იურისდიქცია აქვს საქართველოს ტერიტორიულ წყლებში, რა იურისდიქცია აქვს მიმდებარე ზონაში, რა იურისდიქცია აქვს ეკონომიკურ ზონაში. ჩავთვალოთ, რომ ჩვენი კიდევ 20% ზღვაზე არის ოკუპირებული. რის მიმართულებითაც არც კონტროლი მედის, არც წარმოდგენაც არ აქვს ეს რა არის კონტროლი. კონტროლი ბევრს გონია, რომ იმაში დურბინში დაიხედა, დაინახა რაღაცა და არ დაინახა. ეს არის ეს მთელი აი ჩვენი ელიტის, პოლიტელიტის ტვინი მაგას ვერ სცილდება სამწუხაროდ. ეს ფაქტი არის. მას ამ ფაქტს გაუსწოროთ თვალი. რატომ რისთვის განათლების, ინტელექტის თუ სხვა პრობლემების გამო არის, ეს უკვე ალბათ ექიმებმა უნდა გასაზრდოს, ვიდრე ალბათ საზოგადოებამ. ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ ზღვის მიმართულებით, საერთოდ. თუ გაახსენებათ, ბატონო გენერალო, 97-98 წელს, როდესაც იწურებოდა ბაქოს სუფსას ნავთობტერმინალის მშენებლობა, მაშინ 98-ში ჯერ კიდევ ეს მილები იყო ჩაყრილი, სუფსაში ჯერ კიდევ მიდიოდა მშენებლობა, ეს ტრიალი მინდორი იყო, ასე ვთქვათ. ბატონ ვალერი ჩოიძესთან ვახსნით გადავფრინდით სუფსაში დაგვეცვალიერებინა და ძირითადი საკითხი რა იდგა, ჩვენ როგორ დაგვეცა ეს ობიექტი. მესაზღვრეებს, ანუ მე სანაპირო დაცვა ამ შემთხვევაში ზღვის მხრიდან. რა უნდა გაკეთებულიყო? და ეს საკითხი ჰქონდა დაყენებული თვითონ ბრიტიშ პეტროლიუმის წარმომადგენლებს, თუ როგორ იქნებოდა დაცული ეს ობიექტი სახელმწიფოს მხრიდან. შესაბამისად, ყველა სახელმწიფო უწყებები მუშაობდა, რომ ეს მილსადენი იქნებოდა სახმელეთო თუ საზღვაო მიმართულებით ყოფილიყო დაცული. და ჩვენ შევადგინეთ მაშინ და დავაპროექტეთ, შევადგინეთ ტექნიკური დავალება და ჩამოყალიბდა სუფსის პოსტი, რომელიც ფაქტიურად დაჯდა სადღაც 5,5 მილიონი დოლარი და რომელიც ითვალისწინებდა მთლიანად სუფსის კონტროლს, სუფსის პორტის გარშემო, სუფსის ტერმინალის გარშემო დაახლოებით მინიმუმ 15 მილის რადიუსით, მაგრამ ტექნიკური საშუალებები იძლეოდა შესაძლებლობას აღმოგვეჩინა მიზნები არა მარტო თქვათ დიდი ხომალდები ან გემები ან კატარები, არამედ მოცურავეც კი. სითბური დაკვირვება, იფათითელი, ღამის ხედვის სისტემა და ეს იყო უნიკალური აპარატი, ეს ტექნოლოგიით შექმნილი სისტემა და პროგრამული უზრუნველყოფა გაკეთებული იყო დიდი ამერიკული კომპანიის Lockheed Martin-ის მიერ, რომელიც რომელმაც გაუკეთა ინტეგრირება ყველა ამ სხვადასხვა კომპონენტს და ეს ამ პოსტს უნდა გაეკონტროლებინა მარტო ძირითადი ამოცანა იყო დაეცვა ტერმინალი ამ შემთხვევაში და მაგრამ ის ცილდებოდა თავისი შესაძლებლობებით, რა თქმა უნდა, ტერმინალსაც.
მე მას ხაზს უსვამ, რომ ეს აპარატურა მაშინ, რომელშიც მონაწილეობდა თურქული კომპანია, ასევე ფრანგული კომპანია, რომელსაც დაატანეს უნიკალური რადარი მაშინ და უმაღლესი დონის პროგრამისტები მუშაობდნენ, სულ დაჯდა 5,5 მილიონი. ეს იმიტომ დაჯდა 5,5 მილიონი, ეს იყო პირველი. თვითონ ამერიკაშიც არ იყო ასეთი სისტემა, სადაც ერთობლივად ინტეგრირებული არის მრავალი სხვადასხვა კომპონენტი. მე ამას ხაზს უზვამ, იმიტომ რომ როდესაც იზორია ამბობდა, რომ მილიარდები ჯდება, ეს არის დიდი ტყუილი. ნებისმიერი ამ მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არავითარი მილიარდები არ ჯდება. ჩვენ შეგვიძლია საზღვაო კონტროლის აღდგენა, სივრცის კონტროლის აღდგენა გაცილებით იაფად, ეფექტურად და რომელიც იმოქმედებს დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში. დიახ, მომენტში. ასევე მთავარი არის აქ, რომ ჩვენ მაშინ ჩავდეთ, აი მაშინ ცხონებული ადმირალი ირემაძისთან მუშაობდი, შემოვდიოდი ხოლმე ამ საკითხზე, რომ გაგვეკეთებინა 2 მილიონი უსაფრთხოების ზონა იმ კიპტივას გარშემო, სადაც საინაც გემი ტანკერები იტვირთება ნავთობით. და რისთვის გავაკეთეთ ეს? მაშინ ამ სისტემაში ჩვენ გვინდოდა ჩაგვერთვა ასევე ჰიდროაკუსტიკული საშუალებები, რომელიც ძვირი არ ჯდებოდა. გეტყვით რა ფასი იყო, მაშინ $130,000 ჯდებოდა სულ. და ამით ჩვენ გქონდა სრული დაკვირვება, გვექნებოდა სრულად წყალქვეშა დაკვირვება, წყალზე და მოცურავეებით შეიძლებოდა აღმოგვეჩინა დივერსანტები და რა თქმა უნდა უკვე მცურავი საშუალებები შორს და ახლოს საჰაერო გადაფარვას რა თქმა უნდა საჰაერო თავდაცვის ძალები აკეთებდნენ. ჩვენ ეს სისტემა, ამ სისტემის დანერგვა, განვითარება მთელი საქართველოს ტერიტორიაზე და განსაკუთრებით ანაკლიის პორტში, სადაც 2 მილიარდი უნდა დაიხარჯოს, კითხვის ნიშანი არც ერთ კომპანიას არ გაუჩნდება, რომ ამ ობიექტს სჭირდება დაცვა. ისევე როგორც British Petroleum-ს არ გაჩენია არავითარი კითხვა, რომ ის ობიექტი უნდა დაეფინანსებინა და გამოყოფილად მთელი მგონი 6% იხარჯება უსაფრთხოებაზე, ნავთობსადენის და ტერმინალების. ბატონო გოჩა, ჩვენ გავიდეთ უნდა 2 წუთიან რეკლამაზე და 2 წუთში დავრუნდებით და გვინდა კიდევ გვაქვს თქვენთან კითხვა და აი 2 წუთით არსად არ დახვიდეთ, 2 წუთში დავრუნდებით. დავრუნდით ჩვენ ეთერში და ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. თუ არის ჯერ ხაზზე ბატონი გოჩა, გავაგრძელოთ მაშინ მასთან. დიახ, ბატონო გენერალი, მესმის. გისმენთ ბატონო გოჩა, სულაც მომაღლა? დიახ, ესე იგი, კარგად მესმის. ხო, 2 წუთი გვაქვს, დავამთავროთ, რომ გავაგრძელოთ კიდევ თემა. დიახ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს 4 უდიდესი ობიექტი, რომელიც შენდება, პლუს სანაპირო ინფრასტრუქტურა და ამას ყველაფერს, რომელიც ღირს 10 მილიარდი $, თავდაცვის სამინისტრო იქნება თუ საერთოდ ყველა ძალოვანი სტრუქტურა არ გამოყოფს სათანადო ყურადღებას. არ უთმობს სათანადო ყურადღებას. თავდაცვის სამინისტროს, რომელიც პირდაპირ ეხება თავდაცვის ამოცანების გადაწყვეტა, საერთოდ წარმოდგენა არ არის რაში მდგომარეობის ეს და რა არის ზღვა საერთოდ ეს აი როგორ უნდა მიუდგეს. წარმოდგენას არ აქვს თვითონ არც სამინისტროს, არც გენშტაბს. ეს ერთადერთი მიზეზი ამ ყველაფრის არის გაუნათლებლობა. განათლების პრობლემა არის თავდაცვის სამინისტროში. ყველანაირად ვაწიაშა ჩავთვალე რომ მოღალატეები არიან. ამოცანის არ ცოდნაო პირველად ყოვლისა. ხო. თავდაცვის ამოცანის არ ცოდნა. ის ხალხი განაგებენ თავდაცვას, რომელსაც წარმოდგენაც არ აქვს რა არის თავდაცვა. დიახ, სრულიად გეთანხმებით და ორმაგი დანაშაულია მთავრობის მხრიდან მოიყვანო ესეთი დილეტანტი ადამიანები, ჩააბაროს ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი მიმართულება და ელოდო შედეგს. და შედეგი იქნება არაფერი და დამაზიანებელი. აი ელემენტარული კრიზისი მოხდა რაღაცა ერთი კვირის ამბავში, გავლის ერთი კვირის წინ და რამე რომ მომხდარი იყო ჩვენი ქვეყანა იყო სრულიად დაუცველი, გაურკვეველი მდგომარეობა უცბად შეიქმნა. ეს კრიზისი კაი მაჩვენებელია თუ რა დონეზე არის მთლიანად
ჩვენი თავდაცვის სისტემა და თავდაცვისა და უსაფრთხოების სისტემა, სადაც ერთ ჟურნალისტს და ერთ ადამიანს შეუძლია დესტაბილიზაცია გამოიწვიოს მთელ ქვეყანაში. ეს სრული დილეტანტიზმი და სრული არაპროფესიონალიზმია. აქ უკვე პერსონებზეც ვეღარც გადაყვას, იმიტომ რომ როდესაც მოусმინე ბატონი ზორიას ლექციას რო უკითხავს გენშტაბის ოფიცრებს თუ როგორი სტრატეგიით უნდა დაიცვას, ისა იურისტი უკითხავს გენერლებს, ეს უკვე აქ დასრულებულია საუბარი, აქ რომელი პროფესიონალიზმია საუბარი. ეს ადამიანები უნდა იყვნენ გაყრილები თავდაცვის სისტემიდან, სასწრაფოს. მე არ ვიცი რას უყურებს ხელისუფლება ამ შემთხვევაში. ზღვაც რაც ეხება ზღვის მიმართულებით მთელი სისტემა არის მოშლილი, ქაოსური, ქაოტურად მიმდინარეობს ყველაფერი. არავინ არაფერი არ იცის. ყველა ესე იგი მიშვებულია თავის დონეზე. ზღვის კონტროლი არ მიმდინარეობს. არც არავინ არ არის პასუხისმგებელი. რამე რომ მოხდეს ზღვაზე, არავინ არ არის პასუხისმგებელი. და მერე იწყებენ ძებნას რა და როგორ და საით. საზღვაო ძალები შეიძლება აღდგეს ნებისმიერ დროს, ამას არ შეიძლება დიდი ფული. პირველი 5 წლის მანძილზე შესაძლებელია 50 მილიონი ლარის ფარგლებში წელიწადში, რომ მომზადდეს ბაზა, მომზადდეს ხალხი, კადრები მომზადდეს. ეხლა პოლონეთმა გადასცა მგონი ახალი კატარღები უკრაინას. ახალი უფრო სწორედ თავისი კატარღები შეიძლება ჩვენთვისაც სიმბოლურ ფასად გადმოეცათ, რაც საკმარისი იქნებოდა ეკიპაჟების მომზადებას. ჩვენ მასე 37 გემი დავაგროვებთ რა, ეს არ არის პრობლემა. დიახ, და ძალიან ბევრი ქვეყანა დაეხმარება საქართველოს უანგაროდ ან სიმბოლურ ფასად, რომელიც ეს არ გადაწყვეტს, რა თქმა უნდა, იმ სტრატეგიულ ამოცანებს უცბად და საზღვაო ორთაბრძოლებში ვერ მოიგებს, მაგრამ ეს კადრების მომზადება, ეს არის მთავარი რაც საქართველოს სჭირდება. და ამას სჭირდება დაახლოებით 10-15 წელი დრო, ჩვენ დავუკარგეთ უკვე 10 წელიწადი. და კიდევ კარგავთ ყოველწლიურად ეს 1 წელი დაკარგული წელი უდრის 3 წელიწად მომავალში მშენებლობებს. მაგიტომაც თუ ამ მიმართულებით არ დაიწყო განვითარება, ჩვენ საზღვაო ძალები და საზღვაო კონტროლი არ გვექნება. შესაბამისად, ესე იგი გამოდის, რომ ეს სახელმწიფო ატარებს მოღალატეობრივ პოლიტიკას ქართული ხალხის წინაშე, ზღვის მიმართულებით და უკეთავს მომავალ განვითარების საშუალებას დასავლეთის იქნება თუ აღმოსავლეთის მიმართულებით. იმიტომ რომ ეს პორტები რისთვის შენდება, რომ საქართველოს კონდეს ფუნქცია გაატაროს თქვა წვირთები ჩვენი ტერიტორიის გავლით ევროპაში ან ევროპიდან აზიაში. და ამ ფუნქციას ჩვენ ვერ შევასრულებთ, იმიტომ რომ ეს ელემენტარული უსაფრთხოება არ არის უზრუნველყოფილი ჩვენივე ტერიტორიაზე. მე არ ვამბობ ახლა გლობალურად მთელი შავი ზღვის მიმართულებით. და ეს თუ არ გაიაზრა ხელისუფლებამ და ეს თუ ვერ აღითქვა, ესე იგი ძალიან ცუდად აგვაქვს საქმე. და კიდევ ერთი მინდოდა დავემატებინა, ბატონო გენერალო, ჩვენ ეს რამ ბევრი კონცეფცია გაკეთებული, ბევრი სტრატეგია, ბევრი საუბარი არის, მაგრამ ამას შედეგი არ გამოიღო. ჩვენ ხელაც ვისაუბრებთ, ჩვენი მეგობრები ოფიცრები თადალეგის თუ გინდა, ახლაც ვინც ახლა მოусმენს, მაგრამ მაინც ვერაფერს ვერ გააკეთებს. რატო? იმიტომ რომ ასეთი ხელისუფლების პირობებში, ასეთი მმართველობის პირობებში, რაც თავდაცვის სამინისტროშია, ინიციატივა არის დასჯადი. და ადამიანებმაც რომ მოინდომონ და განაცხადონ, რომ ეს გააკეთონ, ამის გააკეთონ, ისეთი დემაგოგია, როგორც იზორიაზის იქა, ამ შეიძლება გაუშვას სამსახურიდან და სამსახურის დაკარგვის ეშინიათ. და ამათ თუ თავდაცვის სამინისტრომ თუ არ გააკეთა და არ მიიტანა მთავრობის თომაზე, რომ ეს არის გასაკეთებელი და პარლამენტში თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი რო არის, იმათ თუ არ განიხილეს და არ მიაწოდეს, არ განსაზღვრეს პოლიტიკა, ჩვენი აქტივობა არაფერი თითქმის ნოლის ტოლფასი იქნება. და უკარგავთ უბრალოდ დრო. მადლობთ, ძალიან საინტერესო კარგი გადაცემა იყო, აი თქვენი ის ჩართვა იყო განსაკუთრებით. მე მინდა რომ ჩამოხვალთ აუცილებლად ამ თემაზე გავაგრძელებთ ლაპარაკს და მე მინდა დავბრუნდე ახლა ჩვენთან ეთერში და მინდა აი ის იმ კითხვას მინდა დავუბრუნდე შავ ზღვაში ჩატარდა ახლა სწავლებები, ხო? აი ნატოს სწავლებები. ჩვენ ნატოს წევრი არ ვართ. ეს სწავლებები
მიმართული იყო არა იმისათვის რაღაცა საერთო სწავლებები, არამედ რუსული თქვათ იმ აგრესიის მიმართ, რაც რუსეთს და უკრაინას შორის მოხდა იქ შავ ზღვაში. ჩვენ გვახსოვს ეს, ხო? ქერჩის გასვლის იმაში, გასასვლელში. ხო არ გამოდის ისე რომ საქართველოს მიიღო მონაწილეობა იქ რუსეთის წინააღმდეგ. Ну, რაღაც რომ მოხდარიყო, შეიძლება და იქ საბრძოლო მოქმედებების დაწყებულა. ბატონო გურამ, მე თუ მე დავამთავრებ აზრს და იმასა. აი ეს სიტუაცია, რომელსაც აი პატრიოტთა ალიანსი გამოდის და ამბობს, რომ საქართველოს უნდა იყოს ყველა ბლოკის მიმართ მიუხრობელი. ესე იგი ჩვენ არ ვღებულობთ მონაწილეებს გარდა სამშვიდობო ოპერაციებისა. თუ ეს სამშვიდობო ოპერაცია იყო და სამშვიდობო სწავლებები იყო, რუსეთი რატო არ ღებულობდა მაშინ მონაწილეობას? ესე იგი რისკი, ჯერ ერთი აკრას მოხდა გავრილოვთან დაკავშირებით რისკი და მეორე რისკი იქ. ესე იგი იმ შავ ზღვაში, ბევრი კი არაფერი არ არის, კაცო, ფოთიდან ოჩამჩირემდე არაფერი არ არის. ჩვენი ისინი, ესე იგი ჩვენი მონაწილეობა, აი სასაზღვრო ჯარების კატარღა იყო, ხო? ძალების კატარღა მიიღო მონაწილეობა. მე რაზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება, ბატონო. აი ასეთი დაუკვირვებელი, აი მიდგომა ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომ ვიღაცას ასე ამბობს. და ამ დროს ნებისმიერ ბლოკში გაწევრიანება, მე მინდა საზოგადოებამაც იცოდეს, თუ საქართველოს აი ნებისმიერ ბლოკში გაწევრიანება არის აუცილებელი მხოლოდ და მხოლოდ იმ პირობით, რომ ეს ამ ბლოკმა დაიცვა საქართველოს ტერიტორიალური მთლიანობის ინტერესები. სხვა ინტერესი ამაში არ არსებობს და შეუძლებელია რო იყოს. თუნდაც ის იმაში ავღანეთში ოპერაცია, სამშვიდობო ოპერაციაში მონაწილეობა, ჩვენი ინტერესები უნდა იყოს. ჩვენ გვაქვს დაკარგული ტერიტორიები, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები, ჩვენ პრობლემები შეგვიქმნა დასავლეთმა, აი ჩვენს მეზობელთან, რომლის ძალების მიერ არის ოკუპირებული, აბა რა არის, დე ფაქტო ოკუპირებულია. დე იური არ ვიცი რაფერ არის გაფორმებული, ჯერ ერთი ჩვენს მხრიდან ჩვენ ვერ გვაჩვენეს ის საბუთები, რომლებიც ესე იგი ოკუპაციის ყველა ნორმა არის დაცული. მე მაგალითად არ ვიცი, აი ვამბობ მე ეს ოკუპირებულია, რადგან ფაქტობრივად ოკუპირებულია. და საბუთები და ისინი როგორც არის, როგორც უნდა იყოს ეს ყველაფერი გაკეთებული, ეს მე ვერ ნახე. იმიტომ რომ მე ვეძებე დასავლეთის ქვეყნები, ვინ მიუერთა ოკუპაციის იმას, არ არიან მიერთებულები. არ არიან მიერთებულები და აი როგორც ჩვენ ვამბობ რა მე თქვი რამდენიც კიდე და ილაპარაკე. თუ ეს ყველაფერი გაკეთებული არის, კიდე იქ ყოფ თავს. კიდე გვინდა რაღაცის ისეთის გაკეთება, ისეთ იმაზე რომ დავეჯახოთ ვიღაცას. ვიყოთ ყოველთვის ვიღაცის წინა ხაზზე გამოსული, რომ ვიღაცამ ჩვენ ჩაგვითრიოს რომელიღაც საბრძოლო მოქმედებებში, ისინი მოელაპარაკებენ ერთმანეთში. ის ძლიერი და ის ძალები. ჩვენ დავრჩებით, რითი დავრჩებით? აი, დავკარგეთ 20%, მანამდე დავკარგეთ კიდევ რაღაცები და დღესაც არაფერი ასეთი ის არ არის. ბატონო ლევან, მინდა აი იყო თუ არა რისკი. აი, იქ რაღაცა რომ მოხდარიყო. რისკი ყოველთვის არის ნებისმიერ წვნის მონაწილეობაში და რატო პირველ რიგში ეხლა 20 წელი ჩვენ მივდივართ ნატოსკენ. ესე ოფიციალურად ყველა შემთხვევაში ესეა. მონაწილეობთ ყველა ნატოს ოპერაციაში, გინდა ავღანეთი იყოს, გინდა ერაყი იყოს, გინდა სადღაც აფრიკაში. და ერთი მხრივ კარგია, ხო, ჯარი იწვრთნება. მაგრამ მოდით დავთვალოთ ის მსხვერპლი, რომელიც გაიღო საქართველოს, იმ ბიჭებიც, რომელიც დასახიჭდა, გარდაიცვალა, დაიღუპა, ეს ერთი და მეორე. რა მოიტანა ეს საქართველოს? მე რაზე მინდა ეს რომ იყოს ოპერაცია, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ, აუცილებლად სამშვიდობოში მონაწილეობა, მაგრამ საქართველოს საბერძნეთის 4 კაცი ხო და ზუსტად მაგაზე ლაპარაკი. და ჩვენი 1000 კაცი, მაგრამ ამაზეც არ მაქვს მე გართული. არა, მე საქართველოს აქედან რას ღებულ ნატოში მიგვიღეს. ხო და ამაზეა ზუსტად ლაპარაკი. 20 წელია გვეუბნებიან ჯარის სამშენებლობაში დაგვეხმარებიან, სად არის ჯარი? ის რასაც იზორია ამბობს, კატეგორიული წინააღმდეგი ვარ სამხედრო საზღვაო ფლოტზე. ხო და ზუსტად მაგაზეა ლაპარაკი, რომ სერბეთი, რომელსაც საუკეთესო ურთიერთობა აქვს რუსეთთან, არის დღეს ნატოს წევრი. და ჩვენ ნატოს წევრი რატომღაც არ აქვს. გამოვიდა ნატოს ერთ-ერთი გენერალი და თქვა ბრძანამ, რომ საქართველოს საწი დასამტკიცებელი არაფერი არ აქვს. კითხვა მებადება, თუ დასამტკიცებელი არაფერი არ აქვს. თუ ჩვენ ყველაფერი დავამტკიცეთ, რომ ჩვენ გვყავს სპეციალისტები,
რომ ჩვენ ვართ ყველა ოპერაციის ჩვენ ნატოს წევრები რატო არა ვართ მაშინ არა ვართ იმიტომ რომ ჩვენ ნატოში არავის არ ავჭირდებით რეალობა ესაა და მაგას სანამ იქნება მერკელი გერმანიის კანცლერი საქართველოს ნატოს წევრი არასოდეს არ გახდება ეს ამას მე ვამბობ ეს არის ჩემი ჩამოყალიბებული აზრი და ხო არა და მე ვიცი რომ იგივე აზრი აქვს საფრანგეთს მაგალითად იგივე აზრი აქვს იტალიას ამერიკასაც არც აპირებენ მაგის გაფართოების ამიტომ ტრამპმა ხო თქვა უდიდესი შეცდომა იყო ბალტიისპირეთის ქვეყნების მიღება ნატოში იმიტომ რომ რისკები არის უდიდესი და ამ რისკმა შეიძლება გამოიწვიოს ისეთი კონფლიქტი რომელთვისაც ნატო მზად არ არის და ვერ იქნება და საქართველოსია ჩვენ რომ ნატოს იმედი გვაქვს ნატოში რა ბაზას გააკეთებ ვერ გააკეთებენ იმიტომ რომ აქედან რუსეთმა ბაზა რო გაიყვანა სტამბოლის ხელშეკრულება ჩადებულია რომ აქ ბაზა ვერ იქნება არ შეიძლება ვერ დადგება აქ ბაზა ხო და თუ აქ დადგა ბაზა რუსეთს აგერ აქვს ეს ბაზა და შემოვა თბილისთან 40 კილომეტრი ჩვენ მონაწილეობდით თავის დროზე ყველა წვრთნაში რაც ტარდებოდა შავ ზღვაში მაგრამ ჩვენ მონაწილეობდით ბლექსიფორის დროშის ქვეშ ანუ ამაში იყო გაერთიანებული შავი ზღვის ყველა ქვეყანა მათ შორის რუსეთი მათ შორის უკრაინა მათ შორის თურქეთი რუმინეთი და ბულგარეთი და ეს იყო გასაღები ჩვენ ვიბრძოდით საერთო უსაფრთხოებას დღეს როცა ნატო შემოდის შავ ზღვაზე და ატარებს წვრთნებს და ჩვენ ესედაც პრობლემა გვაქვს რუსეთთან და გამოდის რომ ჩვენ ძალით ვაღიზიანებთ მაგ ქვეყანას ჯერეთი მე ჩემთვის ვერ გამიგია შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფი რას აკეთებს სამხედრო დროშის ქვეშ გაურკვეველია ჩემთვის მეორე არა ჩვენს წყლებში რო იყოს კი ბატონო გინდა ჩვენს წყლებში რო იყოს გინდა ჩვენს წყლებში იყოს გინდა სხვის წყლებში იყოს გაუგებრია ჩემთვის სასაზღვრო ზონა უკრაინაში ამიტომ რომ ის ხომალდი არ არის გათვლილი იმაზე რომ ელემენტარული ამოცანა სამძებრო სამაშველო ოპერაციის გარდა ვერაფერს ვერ ჩაატარებს გაურკვეველია ჩემთვის რა დავალება სამხედრო ხელმძღვანელობა უნდა მისცეს იმ ხომალდს რომელიც ის ხომალდი შეასრულებს ბატონო ლევან მოდი ახლა იმაზე ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ კონკრეტულად და ჩქარა მილაპარაკო აი თქვათ დღეს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და სამხედრო საზღვაო ძალები უნდა ჩამოყალიბდეს ჩვენ რა გვაქვს ამისთვის ის გაიყიდა ფოთვის იგი პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ყველაზე ძვირფასი რაც არის და რაც ბევრი ქვეყანა ნატოლობს ჩვენ გვაქვს საუკეთესოდ მომზადებული სამეთაურო და სამასწავლებლო შემადგენლობა და პირველი ნაბიჯი რომელიც უნდა გადაიდგას დაჟე უფრო ადრე ვიდრე საზღვაო ძალების შტაბის აღდგენა საზღვაო განათლება სამხედრო ეს უნდა აღდგეს აი თუ არის შესაძლებლობა რომ ამ წელს 1 სექტემბერს აიყვანონ პირველი ნაკადი ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის 20 მსმენელი სასტრაფოდ უნდა ჩამოყალიბდეს სამხედრო საზღვაო ფაკულტეტი სასტრაფოდ უნდა ჩამოყალიბდეს აღდგეს რასაკვირველია სასტრაფოდ უნდა შეიქმნას სამხედრო საზღვაო ლიცეუმი და სამხედრო საზღვაო ტექნიკური სკოლა ლიცეუმი რატომ ლიცეუმი ეს არის რომელიც მოამზადებს ოფიცრებს რომელიც მოემსახურებენ ხომალდებს არა მარტო ხომალდზე სანაპიროზე ყველა სავიწყდება რომ ელექტროსადენები მისაყვანია წყალი ცივი წელი რასაკვირველია საინჟინრო სამსახური ხომალდების რემონტი ხომალდების მომსახურება აი მაგალითად ბატონო გურამ მაგალითად მე გეტყვით ეს რაღაცას რომ ხომალდის პლატფორმა ღირს ხომალდის ზოგადად დღეს 40% დანარჩენი არის ელექტრონიკა ეს ელექტრონიკა საქმე ერთი თვისება რომ ის გამოდის წყობრიდან ამერიკელი ოფიცერი არასოდეს ხომალდზე არ გაარემონტებს არაფერს მოვა ბაზაში მოვა სპეციალისტი და გაარემონტებს შეცვლის ყველაფერს თუ იქ ბლოკი უბრალოდ არ არის შესაძლებელი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ რა გვაქვს სასწავლო ცენტრი სასწავლო მე უნდა ჩამოყალიბდეს საზღვაო ძალების შტაბი და
ამ საზღვაო ძალების უნდა განსაზღვროს სახელმწიფო მეთაურობასთან ერთად ის ძირითადი პირველი ამოცანები, რომელიც უნდა შესრულდეს პირველი 5 წელიწადს. ეს არის პირველი კონტროლის საღდგენა, არა მარტო ვიზუალური, ეს არის რადიოელექტრონული, გიდროაკუსტიკური, საჰაერო სივრცის კონტროლი და სამაშველო სამსახური. მე მაგ ბატონო ლევან, პირდაპირ მინდა მიმართო ჩვენს ბატონ პრეზიდენტს. ბატონო პრეზიდენტო, ვითხოვთ აუდიენციას მე გენერალ-ლეიტენანტ გურამ ნიკოლაიშვილი, ჩვენი სამხედრო სამეცნიერო კვლევის ინსტიტუტის ვინც იქნება საჭირო იქიდან, სამხედრო საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი პირველი რანგის კაპიტანი ლევან ბაქრაძე დავიწყოთ სამხედრო საზღვაო ძალასთან დაკავშირებული ლაპარაკი იმ თემაზე არის საჭირო თუ არ არის საჭირო. თქვენ ხართ უმაღლესი მთავარსარდალი. თქვენი პასუხისმგებლობაა თქვენ რომ ფიცი დადეთ იქ რომ დაიცავთ ცას, ზღვას, ზღვის სკერის აკვატორიას, საზღვარს დაიცავთ ჩვენს რითი დაიცავთ? ავიაცია არ აქვს, საზღვაო ძალები არ აქვს. თუ პრეზიდენტი ნომინალური ის არის, რომ დაჯდეს და მაგალითად თავი დაუქნიოს უშიშროების საბჭო თუ უსაფრთხოების საბჭო გადაწყვეტილებას რომ მიიღებს, მე ისეთი მთავარსარდალი არ ჭირდება. მე გიცნობ თქვენ და ვიცი, რომ თქვენ ასეთი ადამიანი არ ხართ. თქვენ იცით, რომ უნდა აიღოთ ხელში მმართველობა არის უმაღლესი მთავარსარდალი, რომელიც თქვენ გაკისრიათ, ეს ყველაზე დიდი ვალდებულებაა თქვენი, ჩვენი საქართველოს ერის წინაშე, ჩვენი სახელმწიფოს წინაშე. ამიტომ მე მოვითხოვ თქვენსგან აუდიენციას. აუცილებლად მინდა ამ თემაზე დაგელაპარაკოთ. აუცილებელი არის ეს საკითხი, იმიტომ რომ უნდა დაბრუნდეს ჩვენ შეარაღებული ძალების სახეობების რიგებში სამხედრო საზღვაო ძალები. და იქვე ალბათ თუ იქნება საჭირო და იქნება ლაპარაკი, მოემზადები და ავიაციაზეც ვილაპარაკებს. იმიტომ რომ არა გაქვთ თქვენ გათვითცნობიერებული, მე ვლაპარაკობ საქართველოს მთავრობას, პრეზიდენტს უმაღლეს მთავარსარდალს, იმ შტოს ქვევით რაც მიდის ომიანობის დროს, ომის პერიოდში, როგორ უნდა იმართებოდეს საქართველოს თავდაცვა, როგორ უნდა თავდაცვა უნდა შევქმნათ. თუ ის პირადი შემადგენლობა, რომელიც არის ახლა თქვა ავღანეთში და იმაში დაფრინავს, ეს პირადი შემადგენლობა დაიცავს ჩვენ ტერიტორიას, ვერაფერსაც ვერ დაიცავს ის სუბუქი ბატალიონები, რაც დაიცავს. მე ნახე ეს ბატალიონების შემადგენლობა, რაც არის, ისიც ნახე 20 წელია ჩვენ ამერიკელები გვამზადებენ და იმასაც არ გვენდობიან ბატალიონი მოამზადოს. დღეს მაგალითად ის სწავლებების იმაზე ბატონ იზორია გამოდიოდა და ამერიკელმა სპეციალისტებმა რამე 35 წელი მსახურობდა ჯარში და თვითონ ამზადებდა. ლეიტენანტმა უნდა მოამზადოს თავისი ოცეული. ლეიტენანტი მისმა ასეულის მეთაურმა, ასეულის მეთაური მისმა ბატალიონის მეთაურმა, ბატალიონის მეთაურები უნდა მოამზადოს ბრიგადის მეთაურებმა, ბრიგადის მეთაურები და მთელი შტაბები უნდა მოამზადოს გენერალურმა შტაბმა. რა არის ამაში ისეთი ის? ყველაფერი გაწერილი არის ყველა წესდებებში, საბრძოლო წესდებებში, ყველა ფუნქციონალურ მოვალეობებში, რაც არის გაწერილი. ყველა საბრძოლო წესდების ფუნქციებთან артиლერიის ცალკე, საინჟინრო ცალკე, ფეხოსნების ცალკე, ავიაციის ცალკე, საზღვაო ცალკე და ყველა ერთად ქმნის ოპერატიული ხელოვნების ამოცანას. ანუ თავდაცვის გეგმას. აი ეს აქედან მიდის. საბრძოლო მომზადება აი ამ ამოცანებიდან გამომდინარეობს და არა ის ჩამო ამერიკიდან იმიდან და ჩატე ბატალიონს როგორ მოგმზადებს ეს ჩატე ბატალიონი, რომელი მოტრი რუსულად არის მეთოდიკა ოპერატიული ტაქტических расчетов, რომელი მოტრით აკეთებს ამას. რომელი გათვლებით, რომელი ტექნიკით, რომელი რაიმით აკეთებს. მე უბრალოდ მიკვირს, აი ასე დაჩრუნგებული რატო არის ჩვენი ქართველი ოფიცერი, თუნდაც ის, რომელიც სადარიგში არის გასული, რომელიც შეიძლება დაუწოს ისე როგორც ამერიკელები უძახიან და ჩამოყავს ჩვენთან და ჩვენ გვასწავლიან იმას, როგორ დავისრულოთ ავტომატით. არც მაგაზე ნაკლებად ვიცით, ეს ყველაფერი თუ უკეთესად არა. და პირდაპირ გეტყვით, ის ჩვენი ოფიცრები артиლერიის ემზარჯოჯუას ჭირდება, რომ იმას артиლერია ასწავლოს. თუ ოშხერელს ჭირდება, თუ ვალერი ქვარაიას ჭირდება, თუ ზაურუ ჩაძას ჭირდება, რამდენი გინდათ, როცა გივი იუგურიძე, გენერალური შტაბის უფროსი, შესანიშნავად ფლობს ყველაფერს, მთელ სიტუაციას და ყველაფერს ფლობს. ბატონო უმაღლესო მთავარსარდალო, მოგმართავთ კიდევ ერთხელ აუდიენციისათვის და გთხოვთ, იმიტომ რომ ამას პრესაშიც გავწერთ და არაერთ გადაცემას გავაკეთებთ ამას. თქვენ არა გაქვთ უფლება არ მოუზრუნოთ იმ გენერალებს ოფიცრებს, რომელმაც გამოიარეს აფხაზეთის, ავღანეთის ომის და მეორე საბრძოლო მოქმედებების მონაწილეებიც არიან და იციან რა და როგორ გააკეთონ. აი დღეს აქ პირდაპირ ჩვენთან არის პირველი რანგის კაპიტანი, რომელმაც დაამთავრა უმაღლესი წყალქვეშა ნავების სასწავლებელი. სრული განათლება 5 წლიანი უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული. სრული განათლება აფხაზეთის ომში მონაწილეობა დაგეგმვის
ალექსანდრე ჯავახიშვილის მოსწავლე არის, კონტრადმირალ ალექსანდრე ჯავახიშვილის მოსწავლე. მისი აღზრდილი და ჩამოყალიბებული შტაბია, აი თუნდაც ვეტრიაკოვი, თუნდაც ის მიხეილ ბაჯელიძე და ბევრი რაღაცა გამოწვევა და ეწყინება. მე მარტო სამხედრო საზღვაო ძალებზე ვლაპარაკობ. რაც უნდა გაკეთდეს, ვალდებული ხარ მოვისმინოთ მე. მეც მომისმინოთ, მოусმინოთ ბატონ ლევანსაც, მოусმინოთ თევზაძეს, მოусმინოთ ლორიას, შუშუპლაძეს, მოусმინოთ ოშხერელს. ეს ყველა გენერლებია. პოლკოვნიკებზე თემაზე არ ვლაპარაკობ მე. რამდენი არის და როგორ არის. ამიტომ გთხოვთ მე, ძალიან გთხოვთ, ბეჯითებით გთხოვთ, რომ თქვენ ეს საკითხი არ გადადოთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ბატონ ლევან, აი თქვენ განათლებაზეც ვილაპარაკეთ აი იმ ხარჯებზე, ბატონმა ეტრაკომაც ილაპარაკა ამ ხარჯებზე. მე მინდა აი ლიცეუმზე ილაპარაკეთ. ჩვენ გვინდოდა სამხედრო საზღვაო ლიცეუმის გაკეთება, ისეთი როგორც ქუთაისში არის. მაგრამ ეს ლიცეუმი დაამთავრეს ხალხი და წავიდა სამოქალაქო ცხოვრებაში. ესე იგი, არაფერი არ არის გაკეთებული, რომ ეს ახალგაზრდობა თუ მან თვითონ მოინდომა, მას ნებისმიერ ბავშვი მოინდომებს და თუ მოინდომა წავა. მაგრამ ამ ლიცეუმს რო ქონდეს რაღაცა პრივილეგია იმისა, რომ ის აგრძელებდეს სამხედრო აკადემიაში ჩვენთან განათლებას, აი და სწავლობდეს ოფიცერი გამოდიოდეს. აი ეს არ არის. არ არის ის, რომ ჩვენთან აკადემიაში 150 ადგილზე ძლივს მივიღეთ 60 ადამიანი. ესე იგი, არ არის ის აღზრდის პროცესი. ის სამოქალაქო დაამთავროს, მაშინ რატო ვაცმევთ, რატო ვასწავლეთ? კი, კარგი არის, მაგრამ ამას ნებისმიერ სამხედროს მასწავლებელი გააკეთებს სკოლაში. აი მე მინდა თქვენ, აი ესე პატრიოტულ აღზრდაზე ვილაპარაკო. რატო არ უნდა სწავლა, რატო არ მიდიან ოფიცრობაში, რატო არის ახალგაზრდობა, აი ჯარის მიმართ, აი ესე ნეგატიურად განწყობილი. მე გეტყვით. და რას აი ცოტა დრო სამწუხაროდ რატომღაც პირველი იწყება ვეტერანთა მიმართ დამოუკიდებელი სახელმწიფოს მიმართ. ვეტერანებმა, ვინც გაიარა აფხაზეთი, სამაჩაბლო, ვინც გაიარა აი ახლა 2008 წლის ომი, ხო? რატომღაც გაკვეს. ის ვინც მონაწილეობდა 2008 წელს ომში არის ვეტერანი და ჩვენ რატომღაც ზეიდან გვიყურებენ, თითქოს ჩვენ არ მომოვდით. გაუგებარია რას ვაკეთებდით თურმე. ეს პირველი. და ახალგაზრდობა ძალიან კარგად ხედავს, რომ ბატონი ლევანი, ბატონი გურამი, რომელიც ომობდნენ აფხაზეთში, არიან სახელმწიფოს მიერ დაფასებული. ჩვენი დაფასება გამოვიდა 22 ლარი. ჩვენი დაფასება გამოვიდა ის, რომ დღეს მახათის მთაზე უშენებენ ოფიცრებს სახლს, ბინას აძლევენ და ჩვენი უამრავი ვეტერანი დარჩა სახლის 1021 ოფიცერი სახლის ბინის სამედიცინო უზრუნველყოფის გარეშე ჩვენ მივდივართ სავანტყო იმაში აპტიაკში და იმავე წამალს ვყიდულობთ კატასტროფულ ფასებში რაც ჩვენ პენსიას არ აძლევს საშუალებას. ამიხსენით, მე ხარაშო მე სამხედრო პენსიას ვღებობ, თქვენ ღებულობთ სამხედრო პენსიას. ჯონბერი ანანიძე, რომელიც მთელი ომი გაიარა, 22 ლარსაც არ ღებულობს. 22 ლარსაც არ ღებულობს. მე მაინტერესებს ის წამალი მაგას რომ სჭირდება. რა საკვირველია? გმირია, იმდენი რამდენი არის? მე ვიცნობ, თქვენც იცნობთ იმ პიროვნებას, იბრძოდა გენო ადამიანსთან გვერდით 23 ბრიგადის თემური ბერია ჩვენ. კი. არც 22 ლარს ღებულობს. არც პენსიას ღებულობს. ბინა ერთადერთი ქოხი ქონდა ნაკვეთებში, ისაც იძულებით გაყიდა. და დღეს ცხოვრობს ქირით. ტოლველი არის აფხაზეთიდან. მე მაინტერესებს, რატო ესეთი მიდგომა არის მაგ ადამიანის კი არა, ყველას ვეტერანის მიმართ. რატო მე უნდა შევდიოდე ბანკში და უყურებდე იმ თვალებში ახალგაზრდა ბიჭების, რომელიც მაპატიეთ და ტვინში მიყურებენ თვალში და ეკითხება, კიდევ ერთი მოთხოვარი მოვიდა. რატო? აი დრო გამოგვეწურა ბატონ ლევან და აი მინდა კიდევ ერთხელ მინდა ბატონ ბიზინა ივანიშვილსაც მინდა 5 წელია ჩვენ გთხოვთ რომ თქვენ სამხედროებს მოგვისმინოთ აი რო ჩამოყავთ ეს სამხედროები და რომლებიც ასწავლიან ბატალიონს და იმას შეიძლება ჩვენც ვიცით რაღაცა და რაღაცა ვიცით, როგორ არ ვიცით.
იმდენი აკადემიები და ისინი აქვს ვალერი ქვარაია დამთავრებული ჭოჭუა ქვარაია უჩაძე ოჩხერელი იუგურიძე უმაღლესი განათლებით არაერთი აკადემია დამთავრებული და ყველა საბრძოლო ისინი გამოვლინდნენ მოგვისმინეთ შეიძლება ჩვენ ვიცი ჯარი როგორ უნდა გავაკეთოთ ჩვენ მოგვისმინეთ რაც ჩამოაყალიბეთ მე ერთადერთი პარტია არის აი პატრიოტთა ალიანსი ბატონი თარხან მოურავი და ქალბატონი ირმა ინაშვილი რომლებიც მიუმხრობლობის პოზიციაზე გადადიან იმიტომ რომ იციან რომ ჩვენი შეარაღებული ძალები არ არის ჩვენი ტერიტორიის დამცავი ვერ დაიცავენ ისინი ჩვენ ტერიტორია ძალები არ გვაქვს ჩვენ სამეზობლოში ყველაზე სუსტი ჯარი ვყავთ საერთოდ არ ვყავს ჯარი ამ ჯარს აქვს კორპორატიული ამოცანები ის ასრულებს ვიღაცის დავალებას ვიღაცის ინტერესებიდან გამომდინარე ამ მთავრობას რომელმაც ესე იგი ისინი მადლობას ეტყვიან და დარჩებიან მთავრობის როლში ან ჩვენთან და არ შეცვლის მაგას ჩვენი ხალხი შეცვლის შეიძლება ჩვენ არ გვჭირდება ჩვენი ძლიერი ჯარის ირგვლივ უნდა ჩამოყალიბდეს სახელმწიფო სხვანაირად არ იქნება ჩვენ უნდა ვიყოთ მიუმხრობელი ყველას დასაცავად მთელ მსოფლიოში ჩვენ ქართველებმა დავიცვათ მარტო ის მთელ მსოფლიოში ეს მშვიდობა არ გამოდის ასე ჩვენ ჩვენი მშვიდობა დავიცვათ გავაკეთოთ ჩვენი ძალები ჩვენს იმას მოახმაროთ რაც არის ჩვენთვის გასაკეთებელი აქ და შემდეგ გადავიდოთ და შევასრულოთ 1000 კაციანი ის ამდენი ხარჯები 30% არის თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან სამშვიდობო ძალების ოპერაციებში 18 მილიონი დოლარი გადაუხადეთ ის ამერიკიდან თუ რაღაც დივიზიიდან ჩამოვიდა ევროპიდან ამერიკის სპეციალისტები რომლებიც ჩვენ ბატალიონებში ჩვენ ვერ მოამზადებთ მოდით მაშინ და დადგით მე შევქმნიე იმ ჯგუფს რომელიც მოამზადებს და ისინი ვისაც შექმნიან ისინი როგორ მოამზადებენ შედარებას არ შეიძლება ისე კარგად მოამზადებენ იმიტომ რომ ეს ხალხი გამოცდილია და ცოდნაც აქვს მაგრამ რატომღაც ვიღაცა მიიღო გადაწყვეტილება რომ ყველაზე დიდი ესე იგი ცოდვა ჩვენი ოფიცრების ვინც საბჭოთა ჯარის დროს დავამთავრეთ ესასწავლებლები და მსახურობდით არის ის რომ ჩვენ იმ ჯარის ისინი ვართ ის ვინც არ მსახურობდა და აი ამერიკის იმაზე იყო გადასული რა ქვია აი კარგია ამერიკის ყველაფერი კარგია მოვიდა ის სენ გარი ჯონსონი დაუწერა ასე და პატაკი შევარდნაძეს და ყველა კადრის ოფიცრები გაუშვეს სახლში და დანიშნეს ყველა რომელსაც განათლება არ აქვს არავითარი განათლება უბრალოდ მოვიდა პირველი წოდება კიტოვანმა მიაინცა პოლკოვნიკობა ვიცე-პოლკოვნიკობა და დღესაც ისინი მსახურობენ ჯარში და ის ვინც იყო ისინი არა ამიტომ მინდა მე შეხვედრა აუცილებლად უმაღლეს მთავარსარდალთან და მინდა რომ ჩვენი ხმა როგორმე მივაწვინოთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს რომ ერთ საკითხი დასდგას აი პარტიის წინაშე ხო არის ჩვენი მართველი პარტია მე მინდა ვიცოდე ის რას ფიქრობს ჯარზე ის რას პარლამენტში მოვისმინე ეს არის ბუტაფორია ეს არაფერი არ არის თქვენ წარმოდგენაში არ ახართ მე პარტიაზე ვლაპარაკობ წარმოდგენაში არ ახართ როგორი უნდა იყოს ჯარი და რა არის და როგორ არის და თქვენ რა აი ჩვენი ფული სად მიდის რაში მიდის ვისი ინტერესების დასაცავად მიდის რომელსაც ჩვენი ინტერესები შევწირეთ იმას და ვიღაცებს მე უსმენთ რომელიც გამოდის გალანძღავს გამოლანძღავს პატრიოტიზმი ითლება თუ ვინმე კარგად იგინება და რუსეთში აგინებს სულ არ მაინტერესებს მე არც რუსეთი არც დასავლეთი არც პრორუსულობა არც პროდასავლეთურობა მე ვიცი მე ვარ ქართველი და საქართველო არის ჩემი სამშობლო მე უნდა დავიცვო საქართველო და ქართული ჯარი მარგისთვის არის ჩვენ შესანიშნავი ოფიცრები ვყავთ თუნდაც იმ გენერალურ შტაბში დღეს შესანიშნავი ასწავლე მიეცი დაუსვი ამოცანა მიეცი იმის საშუალება რომ გადაწყვეტოს ეს ყველაფერი ამიტომ მე დიდი მადლობა მინდა გადაიხადოთ ბატონ ლევან სტუმრობისთვის მე მინდა ისიც ვთქვა რომ ბატონ იური გალდავას ჩვენს ოფიცერს 75 წელი შეუსრულდა გილოს დაბადების ბატონ მირონ ჩიგოგიძეს ჩვენს ბრიგადის გენერალს დაბადების დღე მაგასაც ულოცავ ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ და სხვა ყველაფერს ალბათ ჩვენ ვეტერანები ჩვენი ხელით გავაკეთებთ და დიდ ხანს ვიქნებით მანამ სანამ ჩვენ არ გამოასწორებთ ამ სიტუაციას კარგად დამდებოდეთ